Ramazani ითვლება მუსლიმთა კალენდრის ესეთ წმინდა თვით თვეთ და ეს ერთადერთი თვეა რომელიც მოხსენიებულია ყურანში. ისლამამდე არაბეთში როგორც ამას ყურანი მოწმობს არსებობდა ტრადიცია ეს თვე მიეწვნათ საღვთო საქმეებისათვის. Ramazani არის მოთმინების, მოჩილების, პატიების, ალახისადმი პატივისცემის, ცოდვებისაგან განწმენდის, პატივისცემის გამოხატვის, ცოდვებისაგან განწმენდის თვე. მუსლიმებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანი სადღესასწაული დღე არის ამთვის ბოლო დღე. ამთვის ბოლო პარასკევი უფრო სწორად. ეს ის ღვთისკუთხეული დღეა, როდესაც ალაჰის წყალობა, ბარაქა უახლოვდება ადამიანებს. რამაზანის თვეში, განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, სასურველია ყურანის ხშირი კითხვა. ახლა, რაც შეეხება მუსლიმურ ახალ წელს, მუსლიმურ ახალ წელს ხშირად მიაკუთვნებენ, აი დღესასწაულად მიაკუთვნებენ ნოურუს. თუმცა ნოურუს პირდაპირი კავშირი არ აქვს ისლამთან. ნოურუზი, ნაურუზ, ნაურუზ ბაირამი, ეს არის სპარსული ახალი წელი მზის კალენდრით, რომელიც ემთხვევა გაზაფხულის ბუნიობას და უპირველესად აღნიშნეს, სწორედ სპარსეთს ირანს უკავშირდება. ის აღინიშნება მზის კალენდრით ირანული ფარვარდინის თვის პირველ დღეს, ხოლო გრიგორიანული კალენდრით ეს ემთხვევა ბუნიობას 21 მარტიდან 22 მარტის ღამეს. გადმოცემით, ეს დააწესა, ეს დღესასწაული დააწესა სპარსელთა ლეგენდარულმა მეფემ ჯემშიდმა და სპასულნოვანი ხალხები საზეიმოდ აღნიშნავდნენ ამ დღესასწაულს ისლამამდე ეპოქაში. შემდეგ, ისლამის დამკვიდრების შემდეგ, გარკვეულწილად ამ დღესასწაულმა უკვე ისლამური ელფერი შეიძინა. ადამ ხალიფებმა ზოგი დაპყრობილი სპასელებისგან აითვისეს და გაავრცელეს იგი ყველგან და მდიდულადაც დღესასწაულობდნენ. ამჟამად უფრო ვთქვათ, აი ირანულ ენოვან სამყაროში აღინიშნება ეს დღესასწაულები. და კავკასიაში აღსანიშნავია, რომ ნოლუს დღესასწაულობენ პირველ რიგში შიიტები. ესე იგი, ნოლუზის ტრადიციული რიტუალი იწყება გაზაფხულის პირველი ყვავილების გამოჩენისთანავე. ბავშვები ყვავილებით ხელში შემოვილიან სახლებს და სიმღერებით ულოცავენ ახალი წლისა და გაზაფხულის დადგომას ყველას. იცვამენ ახალ ტანსაცმელს, ამზადებენ სადღესასწაულო კბილეულს და შემდეგ სახლში აწყობენ სპეციალურ სუფრას. სუფრას, ანუ ამასე ჰავთესინ ეწოდება ამ სუფრას და ამ სუფრაზე უნდა იყოს 7 პროდუქტი, რომელთა სახელი იწყება სპასულად, იწყება სუთი. ეს არის ამ სპასულ სახელებს აღარ დავასახელებ: ხოლბალი, ნიორი, ვაშლი, ეს გაღივებული ხოლბალია, ნიორი, ვაშლი, ძმარი უნდა იყოს, კოწახური, ბელუიზეთის ხილი და ასევე ტკბილეული კამფეტი. მაგიდაზე დგამენ სალკეს, მის ორივე მხარეს სანთლებს ანთებენ, რომელთა რაოდენობა უნდა შეესაბამებოდეს ოჯახის წევრთა რიცხვს და ის სანთლები თავისით უნდა ჩაიწვას, დებენ ყურანსაც. აგრეთვე სხვადასხვა საკვები არის ამ დღეს სუფრაზე, არის ნიგოზი, ხილი, ჭუჭელი წყლით, აგრეთვე პური, თევზი, ძეყველი და ითვლება, რომ ოჯახის ყველა წევრი ამ ახალი წლის ღამეს უნდა შეიკრიბოს ერთად სადღესასწაულო სუფრის გარშემო. მზის ჩასვლის შემდეგ კოცონს ანთებენ და აი კოცონზე ხდებიან რიგრიგობით, რაღაცა ჭიაკოკონობის მსგავსი არის, ვთქვათ, რაც ჩვენთან არის დამკვიდრებული ტრადიციით. ხალხურ იწმენ და აი გადახტომით ყოველგვარი ავადმყოფობისაგან განთავისუფლება, ასე ცოდვებისაგან, უბედურებისაგან განთავისუფლება ხდება. ნოუზის დოს საყოველთაო სეინობებიც ეწყობა, შეესაბამება ნოურუზის აღნიშვნის შესახებ საინტერესო
ცნობები არის მე-19 საუკუნის საქართველოში და ეს არის გაზეთი ვერიაში, რომელსაც ილია რედაქტორობდა. ამის შესახებ თუ როგორ აღნიშნავდა თბილისში სპარსელები, საკმაოდ დიდი თემი იყო მაშინ სპარსელების აქტიური თემი. თბილისში ცხოვრობდა და აი როგორ აღნიშნავდნენ ისინი, ამის შესახებ ძალიან საინტერესო ინფორმაცია არის ივერიაში. Ну, აქ არის, ვთქვათ, მუსიკოსები გამოდიან, აკრობატები, ონბაზები და ასე შემდგომ. ხლა ოდიოდეს სიტყვით შევეხოთ მუსლიმურ წესჩვეულებებს, რიტუალურ წესჩვეულებებს, რიტუალებს. პირველში ალბათ ეს ცნობილია წინდა წვეთა. ხიტან ეს ტერმინი აღნიშნავს, ну, როგორც ვაჟებისა და ესე გოგონების წინდა წვეთაც. ქალების მიმართ სხვა ტერმინიც გამოიყენება. ეს ტერმინი სხვადასხვა ყურანში არ არის, თუმცა ხდება წინა ისლამურ პოეზიაში და შემდგომ უკვე ისლამურ ჰადისებში. წინდაცვეთა საერთო სემიტურ რიტუალების ან ტრადიციების განეკუთვნება, ებრაელებშიც არის გავრცელებული და ეს ებრაელებში საკრალურ ხასიათს აწარმოებს და სავალდებულო არის, მაგრამ სხვა სემიტ ხალხებთანაც გავრცელებული იყო. Ну, გარდა ამისა, ასე გავრცელებული ეგვიპტეში ფარაონების დროსაც. Ну, а ეს გადმოცემები მაგალითად ისლამური გადმოცემებით იბრაჰიმმა 80 წლის იყო წინდაცვეთა განახორციელა და ასეთ გადმოცემაც არის, რომ მოციქული მუჰამადი წინდაცვეთილი დაიბადა უკვე. აი წინდაცვეთასთან დაკავშირებით განსაკუთრებით თუ საქმე ეხებოდა ტახტის მემკვიდრეს, დიდი დღესასწაულებიც ეწყობოდა ამის შესახებ. მრავალი ცნობა არის და ამ დღესასწაულის მონაწილეები მაგალითად ხალიფასგან იღებდნენ გარკვეულ ფულად საჩუქარსაც. წინდაცვეთის პროცედურას ატარებდა დალაქიან ქირურგი. Ну, ამჟამად წინდაცვეთა ჩვეულებრივი მოვლენა ისლამურ ქვეყნებში და განიხილება როგორც ისლამისადმი კუთვნილების ერთ-ერთი სიმბოლო. ხლა ოდიოდეს სიტყვით ასევე მუსლიმურ სამოსზე. Ну, ტრადიციით მუსლიმი მამაკაცი უნდა დადიოდეს თავდახურული, ხოლო ქალი ვალდებულია უცხო თვალისგან საბურველით დაიფაროს და სახე და სხეულიც კი. ჰიჯაბი, ზღუდე, ტიხარი, ფადა არის კრებითი სახელი ისლამური სამოსის სხვადასხვა სახეობებისა, როგორიცაა საბურველი, ჩადრი, ფარანჯა, რომელთაც მუსლიმი ქალი სახლიდან გამოსვლისას სახესა და სხეულს იფარავს. Ну, ეს სიტყვა მომდინარეობს არაბული ზმიდან ჰაჯაბა, რაც ნიშნავს დაახლოებით ასე დამალვა სხვის შედვისაგან. Და თუმცა ყურანში არ არის კაფიო მითითება მუსლიმი ქალებისადმი, რომ ისინი უნდა იყვნენ კაჩაკეტილნი თავის სახლში ან ატარონ ჩადრი, მაგრამ ამ კაჩაკეტილობისა და ჩადრის დაფარვის, ჩადრით სახისა და სხეულის დაფარვის კანონიზება მოხდა უკვე შემდგომ მუსლიმი სამართლისმცოდნეების მიერ. Ну, ჩადრი და ეს კაჩაკეტილობა ზოგადად არ არის ქალების ქალებთან დაკავშირებით, არ არის ბატუ ისლამური მოვლენა, ბუნებრივია. აბრაამისტული რელიგია, 11-იანობის ტრადიცია განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს ზოგადად მოწმუნე ქალის გარეგნულ სახეს და ქალის სხეულის დაფარვას უცხო თვალისაგან. და სწორი, ასე ვთქვათ, ჩაცმა ყოველთვის იყო ქალის სიწმინდისა და უმანკოების სიმბოლო. ჩადრი ქალის მორთულობისა და ჩაცმობის აუცილებელი ელემენტი. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ეს წესი უცხო იყო ისლამამდელი არაბებისთვის. და ეს ჩადრის ჩვეულება მუსლიმებთან გავრცელდა უპირველესად სპარსეთიდან, მეზობელი სპარსეთიდან და ბიზანტიიდანაც. ჩადრის ჰიჯაბის ტარება ევალებოდათ მუჰამადის ცოლებს,
შემდეგ კი თავისუფალ, ანუ არამხევალ ქალებსაც. Da ist es ist auch noch nicht manzelse. Alibe de Buddha, das Abolo, das ist die Forma Miro, doch alles um da etarebina, Chatri. Asebobs Hijabis am den Misacheoba, Shavian Zogjet, Swapedis Mosasramim, Telis Heulisatuis, Datavisatuis, Anholot Sachisatuis. Asebobs Toilebiam de Sachis Quedanatis Dampada. Pirbade, speziell Bade Toile bis Satuis Nachwet Ebit, Schaui Nachwet Gamtuale Tauschale bis das Hua. Da sagen wir, hat die Sepschim, Raul Sacheoba, das sei tut Tapixi de Bulli. Hulanschi, da hat die Sepschi ganz als Rulia, Götter Motronebi, Kalis Samostandak auf Schidebit. Auzile Bellierum, Schaulis Huena Nazili, Agetue. Tma, Sachis da Helis Teunis Gada, da Paulieros. Das hat Spiel und das Gamtschwelle. Da Kalsum letztes, holt Kalis Tansatzmel, da alle Mama Kalsis Tansatzmel. Da am Tansatzmel, so ich muss auch noch Kundes, Sunamos, auch noch Kundes Tabkoebul Sunamo, an Aime, Alomati, auch noch Kundes mit Zapsi. Titon arabuli აღოძინების შემდგომ ისლამური აღოძინების და ნაციონალიზმების ეპოქაში საკმაოდ გამწაფდა მუსლიმურ სამყაროში პოლემიკა ჩადის ტალებასთან დაკავშირებით ნაწილი მუსლიმების ამას მიუღებლად მიიჩნევს თუმცა ეს ტრადიციონალისტები აუცილებლად თვლიან და სხვადასხვა ჩადის ჰიჯაბის ტალება დღეს ძალიან სერიოზული დაპირისპირების საგნად გადაიქცა ევროპაში, სადაც რამდენიმე ქვეყანამ, პირველ რიგში საფრანგეთმა, აუგზავნა მუსლიმებს საზოგადოებრივ დაწესებულებაში, მუსლიმ ქალებს ჩადეთ გამოცხადებულება იმის ხაზგასმით, რომ თქვათ საფრანგეთი არის სეკულარული სახელმწიფო და არ შეიძლება რელიგიით განსაზღვრული ტანისამოსით სამსახურში სიარული. Ხლა კიდევ ერთი კაცებს რასაც შეეხება, კაცის თავსაბურავს ეწოდება იმამა, ეს ჩალმა, რომელიც შედგება ქუდისაგან და მასზე თავსმოხვეული ქსოვილისაგან. Ну, სხვადასხვა ტერმინები გამოიყენება, სხვადასხვა ტურბანი, მაგალითად, სპასვალ დალბანდი, სარიკ, თურქულად, აი ჩალმა რუსეთში, რუსულში არის დამკვიდრებული. Ну, аймис кудис тареба рекомендуებულია ყურანით და ჰადისებით, როგორც რელიგიურობის სიმბოლო. Ну, ეს მნიშვნელოვანი ასე მუსლიმურ სამათამწოდნეობაში დაწვლებით არის განმარტებული, თუ რა ქსოვილი, რა ფერის ქსოვილი უნდა ატოვოს სხვადასხვა კატეგორიის მამაკაცებმა. Ну, თქვათ, მუჰამადის თავმავლები ატარებენ მწვანე თავსაბურავს, როგორ უნდა დამზადდეს, აზომავს უნდა იყოს და ასე შემდგომ. ასე შემდგომ. ახლა თვითონ ეს კუდი სხვაშორის შეადგენდა ძალიან მნიშვნელოვან ელემენტს საპატიო სამოსისა. Როდესაც რაღაც გამოჩენილი ერთგულებისათვის მათველები აჯილდოებდნენ თავიანთ ქვეშევდომებს. Კიდევ ერთი რიტუალის შესახებ, ეს არის დაკრძალვის წესი ისლამში, ეს ჯანაზა ქვია ამ წესს, და ამ ჯანაზათი აღნიშნება როგორც დაკრძალვის წესი, ისევე ნეშტი, მცვალებულის ნეშტი და დასაკრძალის საკაცე. მუსლიმურმა სამართალმა შეიმუშავა წესების მთელი სისტემა მუსლიმთა გადასახლების შესახებ იმ ქვეყნის ცხოვრებაში. დაკრძალვის სავალდებულო წესები შემდეგია: სიკვდილის მოახლოებისას მუსლიმმა უნდა წარმოთქვას შაჰადა ისე, რომ სახით მექისაკენ იყოს მიმართული, და თუ ეს არ შეუძლია, მაშინ მას შაჰადა ყუში უნდა ჩასჩურჩულონ. მიცვალებულს უხუჭავენ თვალებს, უკავენ ყბას, მუხლებსა და გულზე ხელებს უკრეფენ. Tu ფერძიმე ქალი გადაიცვალა, მაცხენა მხარეს უნდა გაჭრან ბავშვი ამოიღენონ და შემდეგ გაკერონ. გადაცული უნდა განიბანოს, შემდეგ გადაცულის ცხედას სუდარაში ახვევენ და სასურველია, რომ სუდარა იყოს თეთრი ფერის,
Best, nun, gilt gerade zu lassen, aber das Gazala, wenn sich das Luisas Gadaslus, mehr oder Dress. Da auzulebele Muslime, da ich Zalus, Muslimus, das Applaus. Und da ist sie eben schon mal seine Bulle, Mohammed Madad, das sagt Lovis, war da auch noch nicht sauber, bis gerade zu alle beschämt, wo ich Samit drehe, oder da können wir beschämt, wo ich Otritweda, Ati drehe. Da war so gut damit, da war eine Lektion.